საღამო მშვიდობისა, მეგობრებო, ჩვენი სვეთერში ვართ, როგორც დაგეგმილი იყო. დღეს ვისაუბრებთ, როგორც იცით უკვე, მონღოლთა იმპერიაზე, მათ იმპერიულ სახელმწიფოს წარმოქმნის წინაპირობებზე, თუ როგორ წარმოიქმნა, როგორ შეიქმნა მონღოლთა იმპერია ზოგადად, და მათ განადგურებაზე, პოლიტიკურ როლზე მსოფლიოში, რა როლი შეასრულეს ზოგადად მონღოლებმა. მოგეხსენება, ჩვენი წინა გადაცემების სასაუბრო თემები იყო იმპერიული სახელმწიფოები ზოგადად, და მათ შორის ჩვენ უკვე განვიხილეთ არაბული, არაბეთის იმპერია, მათ შორის განვიხილეთ თურქ-სელჩუკთა იმპერია, და აი დღეს უკვე განვიხილავთ მონღოლთა იმპერიას. მონღოლთა იმპერია არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იმპერიული სახელმწიფო, რომლებმაც ფაქტობრივად დიდი ბევრი საუკუნის მანძილზე, დაახლოებით 3 საუკუნის მანძილზე, მსოფლიოში სულ ახალი პოლიტიკური სისტემა შექმნეს, და ფაქტობრივად, როგორც ხშირად ვამბობ ხოლმე ამ ტერმინს, მსოფლიო პოლიტიკური შეცვალეს, მსოფლიო პოლიტიკური რუკა შეცვალეს მთლიანად და ფაქტობრივად ახლიდან დაალაგეს. ძალიან საინტერესო ფრაზა აქვს ჯუზეპე იუზეფორტს ნათქვამი მონღოლთა შესახებ. ფაქტობრივად 25 წელიწადში მონღოლთა არმიამ უფრო მეტი მიწა და ხალხი დაიპყრო, ვიდრე რომაელებმა 4 საუკუნის განმავლობაში. და ძალიან კარგი გამონათქვამია, იმიტომ რომ მართლაც ასე მოხდა, დაახლოებით ზუსტად 25 წელიწადში, რაც რომის იმპერიამ გარკვეული საუკუნეების მანძილზე გააკეთა, მონღოლებმა 25 წელიწადში გააკეთეს, და ეს შეიძლება ითქვას კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ მდგომარეობას, რომ მონღოლები ნამდვილად იყვნენ სრულიად ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც ფაქტობრივად ახალ სიძლიერს აჩვენებდა მსოფლიოს. მე-13 საუკუნეში მონღოლებმა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი იმპერია შექმნეს, რომელიც ძლიერების პიკზე, თითქმის ადრიატიკის ზღვიდან წყნარ ოკეანემდე იყო გადაჭიმული, და მოიცავდა შორეულ აღმოსავლეთს, ინდოჩინეთს, შუა აზიას, ევრაზიის ვრცელ სტეპებს, კავკასიას, ახლო აღმოსავლეთს, და მათ შორის ჩრდილო აღმოსავლეთ ევროპასაც. ეხა რა გეოგრაფიული არეალის ჩამოთვალე, თუ ამას გონებაში გაატარებთ და წარმოიდგენთ, საკმაოდ დიდი ტერიტორია ფაქტობრივად მონღოლთა იმპერიამ, მსოფლიო იმპერია გახსნათ, ხო? მთლიანად დაკონტროლებდა აბრეშუმის გზის დიდ ნაწილს, იმდენად საგრძნობი იყო მონღოლთა იმპერიის პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული მნიშვნელობა, რომ ისტორიკოსები ამ პერიოდს რომის იმპერიის ძლიერების ხანას ადარებენ, წარმოიდგენთ, რომის იმპერიის ძლიერების ხანას ადარებენ, და ერთგვარ მონღოლურ მშვიდობას, ანუ პაქს მონგოლიკას უწოდებენ, ლათინურად ასე არის. მართალია, მონღოლთა იმპერიის ერთიანობა საკმაოდ მალე შეირყა, ტერიტორიულ მთლიანობას გულისხმო, მაგრამ ოქროს ურდოს იაუნის დინასტიის, ჩაღატას ურდოსა და თუ ილხანების სახელმწიფოები კლავინდებურად მართავდნენ ევრაზიის დიდ ნაწილს, და ფაქტობრივად ეს კი შეიძლება ითქვას ფორმალური მდგომარეობა იყო, მაგრამ ფაქტობრივად ყველა ამიტის უზენაესი მართველი იყო იმპერიის ცენტრიდან, ჯერ ყარაყორუმიდან, შემდეგ კი იაუნის დინასტიის დაარსების დროიდან, ხამბალიქიდან, ანუ პეკინიდან. ხამბალიქი იყო მონღოლურად პეკინი. აი პეკინიდან განაგებდა ფაქტობრივად მონღოლურ იმპერიებს, წამოსული იქედან ახალი მთავრები, ხო, ყაენები. და შეიძლება ითქვას, რომ ყველა იმპერიას, ისევ როგორც სხვადასხვა იმპერიას, მონღოლებსაც ჰქონდა თავიანთი მართვის სისტემა, რომელიც ყველა დაპყრობილ მხარეში სხვადასხვა გვარად იყო წარმოდგენილი. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის გარკვეული მსგავსებაც არსებობდა, ამ სტატიაში ეხა რასაც ჩვენ განვიხილავთ დღევანდელ სასაუბრო თემაში, განვიხილავთ ფაქტობრივად მონღოლთა ბატონობის პერიოდებს და მისი დასასრული ჩინეთში, რუსულ სამთავროებში, ირანში, და ფაქტობრივად განვიხილავთ საიმპერიო პოლიტიკას ამ ქვეყნებში, რაც ჩამოთვალე, და მათ შორის საქართველოში. მოდით ახლა კონკრეტულად ქვეყნები განვიხილოთ, ვიდრე ზოგადად შევაფასეთ მონღოლთა მართველობას.
ჩინეთი მაგალითად მონღოლთა იმპერიის დამაარსებლის ჩინგის ხანის საგარეო პოლიტიკა, ხო, როგორც აღმოსავლეთით, ისე დასავლეთით იყო მიმართული და ფაქტობრივად ჩინგის ხანს უნდოდა მთლიანად სოფლიო პოლიტიკურ რუკის გაერთფერონება, ანუ მონღოლურ მართლობათა სამართლო სისტემაში შეყვანა. აღმოსავლეთის განსაკუთრებული ინტერესი ჩინეთი წარმოადგენდა და ჩინგის ხანი მოწმე მთელოდა ფაქტორად შესაფერის დროს ჩინეთის დასაპყრობად. იმავე პერიოდში ჩინეთს დაპირისპირება ჰქონდა ჯუნჯერებთან, ჯურჯენებთან ბოდიშით, და ეს ჯურჯენები იყვნენ ჩრდილო აღმოსავლეთში მცხოვრები, ეგრეთ წოდებული მანჯურიელები, და აქ თუ ჩინეთის ისტორიას გაეცნობით, მიხვდებით აქ მანჯურიაში რა იგულისხმება. და ფაქტობრივად ამ ყველა ფერმა ბიძგი მისცა ჩინგის ხანს, რომ ჩინეთი დაეპყრო, და ფაქტობრივად ეს მათი გარკვეული ეტაპი, რომელიც ჩინეთისა და მანჯურელების წინააღმდეგობას ეთმოა, სწორედ აი ამ დროს ახერხებს ჩინგის ყანი ჩინეთში ლაშქრობას. ამ დროიდან იწყება დამორჩილების პროცესი, თუმცა ამ დამორჩილების პროცესმა შეაფერხა ჩინგის ხანი, იმიტომ რომ ვერ შეძლო ასე მარტივად ჩინეთის დაპყრობა, და ეს ხანი იყო, რომელმაც შეძლო უკვე ჩინეთის დაპყრობა, ყუბილაი ხანი, როდესაც რიგით მეოთხე დიდი ხანი მუნქე 1251-1259 წლებში, რომელიც მოღვაწეობდა მონღოლთა იმპერიაში, გარდაიცვალა და მის ძმებს უკვე არიგ ბუღაღსა და ყუბილაის შორის ფაქტობრივად დაპირისპირება მოხდა, რაც ტოულიცთა, ანუ ჩინგის ხანის ვაჟის ტოლუის თავმავლებს სამოქალაქო ომში გადაიზარდა, და ყუბილაი ხვდებოდა, რომ მუნქეს ჩამნაცვლებელს, ჯერ კიდევ მუნქეს სიცოცხლის დროს, ფაქტობრივად მნიშვნელოვანი სამხედრო დიპლომატიური შესაძლებლობები უნდა ჰქონოდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწია ფაქტობრივად მუნქეს მეორე შვილს, ანუ მის ძმას, ყუბილაიმ, და იგი იმასაც იაზრებდა, რომ ჩინეთზე მარტო ძალის გამოყენებით ვერ გაბატონდებოდა, და ისტორიკოსი ჯეკ იუზერფორდი ყუბილაიზე წერდა, რომ ჩინეთში მისი წარმატების მთავარი საიდუმლო იყო საზოგადოებრივი აზრის ოსტატურად მანიპულირება. მის მრჩევლებთან კონსულტაციის შემდეგ ყუბილაიმ კონფუციანიზმისა და დაოიზმის შემაკავშირებელი რიტუალი შეასრულა და ამ ჟესტით შეიძლება ითქვას, რომ ურყევი ლეგიტიმაცია იგდო ხელთ. ფაქტობრივად ყუბილაი გახდა ის ერთ-ერთი ყაენი, რომელმაც შეძლო ჩინეთის დაპყრობა, რასაც ვერ ვიტყვით ჩინგის ხანზე, რიგით მეოთხე ხანის შვილი გახდათ, როგორც გითხარით, და ყუბილაისა და მისმა შორის დაპირისპირების შედეგად სწორედ ყუბილაი გახდა 1259 წელს უკვე ჩინეთის ხანი, და ჩინეთიც მან დაიპყრო, ხო? ჩინეთი ზოგადად ყოველთვის ოცნებობდა ცენტრალიზებულ სახელმწიფოზე და ყუბილაი მათი დარწმუნება ჭკვიანურად შეძლო. აღსანიშნავია, რომ როდესაც მუნქე ცოცხალი იყო, ანუ მისი ძმა, მას არ მოსწონდა ყუბილაის მსგავსი ნაბიჯები და ჩინელებთან საკუთარი თავის იდენტიფიცირება, იგულისხმება აქ კულტურული ნიშნების მიღება და ასე შემდეგ. მოახდინა 1264 წელს ყუბილაიმ ჩინური ტიტულიც მიიღო, მოგვიანებით კი იუნა დაირქვა, და ეს ჩინურად ნიშნავს დიდ საწყის, და ამით იმასაც მკაფიოდ გაესვა ხაზი, რომ ყუბილაი ბარბაროსი არ იყო და ეს უკანასკნელი ნამდვილად ცდილობდა თავი ჩინელად წარმოეჩინა. მართალია, მის მიერ ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი ითარგმნებოდა ისე, რომ მისაღები და მიმზიდველი მართველი გამხდარიყო მათთვის, მაგრამ რეალურად პოლიტიკურ ჩარჩოში მოვათავსოთ, ჩინელები მონღოლებზე დაბლა იდგნენ, ანუ დისკრიმინაციული მიდგომა კვლავ არსებობდა, ხო? ყუბილაის პროპაგანდისტული ხრიკები გამართლდა, შეიძლება ითქვას, ჩინელებს დაავიწყდათ, რომ თვითონ ყუბილაი უცხოელი იყო საერთოდ, იმდენად დაახლოვდა მისი ესეთი მიდგომით, და ეს ფაქტი საერთოდ არ ხიბლავდა მონღოლებს. გამოდირა იქიდან, რომ მისი ყაენი ჩინელებთან ასე დაახლოვდა. მითუმეტეს, რომ სწორედ ამ მდგომარეობით შეძლო ყუბილაიმ ჩინეთის დაპყრობა. ისინი ყოველთვის ემიჯნებოდნენ ჩინელებს და მათ მიერ დაწესებული საგადასახადო სისტემაც არასახარბიელოდ მიაჩნდათ.
და შეიძლება პარალელი გავავლოთ აქ ალექსანდრე მაკედონის პოლიტიკასთანაც დაპყრობილი ხალხების მიმართ, რომელიც მაკედონელებს არ მოსწონდათ და მეფესთან ამის გამო დაპირისპირებაც ჰქონდათ. ასეთივე ფონი იყო შექმნილი სწორედ მონღოლეთში, ხო? კონფუციანელებს ყუბილაისგან ჰქონდათ ძალიან მაღალი ხარისხი მინიჭებული, მაგრამ ეს გარანტიას არ იძლეოდა. მონღოლების კლასიფიკაციაში ჩრდილო ჩინელები მესამე კატეგორიას მიეკუთვნებოდნენ, ასიმილირებული ხალხი აქ იყვნენ ჯურჯენები და კორეელები. უფლებო კატეგორიაში იყო სამხრეთის ჩინელები. ეს შესაძლებელი იქნებოდა, რადგან ყუბილაის ჩინური საზოგადოების ჩამოყალიბება სურდა და მყარი სისტემის შესაქმნელად როგორც ჩინელების ისე მონღოლების მხარდაჭერა უნდა ქონდა, მაგრამ ამავდროულად მსგავსი კლასიფიკაცია კონტროლისათვის საჭიროებას წარმოადგენდა, ხო? და იუანის დინასტია მალევე შეუდგა იმ ზარალის ანაზღაურებას, რაც მონღოლთა დაპყრობა გამოიწვია ჩინეთში, დაიწყეს მეურნეობის აღდგენა, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ჩაის და ბრინჯის კულტურების სოფლიოსთან აქტიური ვაჭრობა გააჩაღეს, ასევე ქალაქების აშენება დაიწყო, ხელი შეუწყო ახალი დარგების განვითარებას, ხელოსნობას, ვაჭრობას, სამდინარო ტრანსპორტის და გზების განვითარებას და ამ გზების განვითარებამ ხელი შეუწყო ქვეყნის შეგნით და მის გარეთ პროდუქციისა და ხალხის მიმოსვლას, რამაც განავითარა ეკონომიკა და ახალ იდეებს დამატებით შესაძლებლობები მისცა ფაქტობრივად. ქაღალდის დამუშავებამ ახალი შესაძლებლობები გააჩინა მსოფლიო ვაჭრობაში, ფაიფურისა და აბრეშუმის გარდა ქაღალდის სახით გაჩნდა ახალი პროდუქტი, რითაც იუანის იმპერია მსოფლიო ვაჭრობის ლიდერი გახდა რეგიონის და მსოფლიოს მრავალი ვაჭრისთვის. იუანის იმპერია სულ მალე მსოფლიო ცენტრად იქცა და ეკონომიკურმა განვითარებამ ხელი შეუწყო იმპერიის არმიის განვითარებასაც. აი, მონღოლები თანამდებობაზე უცხოელებს ნიშნავდნენ ზოგადად, მაგრამ თავად ჩინური ბიუროკრატიული აპარატის სტრუქტურა ხელუხლებლად დარჩა. ჩინელებმა მოხელეებმა მონღოლთა იმპერიის ადმინისტრირებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს. ჩინელი მოღვაწის ელუი ჩუცაოს მიერ განხორციელებული ლიბერალური რეფორმების შედეგად ფაქტობრივად მთელ იმპერიაში დამყარდა ერთიანი ფისკალურ ადმინისტრაციული სისტემა. პროვინციებში გამგებლების თანაშემწეები, ანუ ტარუღაჩები პასუხს აგებდნენ აღწერაზე, გადასახადთა აკრეფაზე, რეკრუტების გაწვევაზე, რაიმე სამსახურის გამართულ მუშაობაზე და სხვა. მოკლედ, ყუბილაის ხანა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული აღმოჩნდა ჩინეთში, ჩინელებისა და მონღოლების დაახლოების კუთხით. ყუბილაის ადმინისტრაციამ შეამცირა გადასახადები, ასევე განავითარა საფოსტო სისტემა. მართალია, საფოსტო სადგურები ჩინეს ჰანის დინასტიის დროიდან ჰქონდა, თუმცა მონღოლებმა ისე უკიდურესად განავრცეს საფოსტო სადგურები, რომ შეიქმნა ოფიციალური ფოსტის გადასაადგილებლად და ის ხელმისაწვდომი იყო როგორც მოგზაურებისთვის, მოხელეებისთვის, ვაჭრებისთვის და ასე შემდეგ. მას იყენებდნენ ვაჭრობისთვისაც, თუმცა ეს ფუნქცია კონკრეტულად არ ჰქონდა მინიჭებული. ყუბილაის მმართველობის ბოლოს ჩინეთს დაახლოებით 1400-ზე მეტი საფოსტო სადგური ჰქონდა, რაც ითვალისწინებს დაახლოებით 50,000 ცხენს, 4,000 ურემს, 6,000 ნავს, 200-ზე მეტ ცხენს და დაახლოებით 1200-ამდე ცხვარს, რაც რომ მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი რიცხვებია, ხო? ყუბილაიმ შეძლო ფაქტობრივად გაცილებით უფრო ჰუმანური სისტემა დაემკვიდრებინა ჩინეთში, ვიდრე სუნის დინასტიის, ანუ 960-დან 1279 წლამდე, რაც არსებობდა ჩინეთში და რომლის დროსაც იყო. იუანის დინასტიის დროს ფაქტობრივად ქაღალდის ფულის გამოყენებასაც ჩაეყარა საფუძველი, თუმცა მოგვიანებით ინფლაცია შეეხო. იქ სადაც ქაღალდის ფული ჩდება, ზოგადად ფინანსური კოლაფსით ალბათობაც იზრდება. შესაბამისად, ბაზრისა და ვაჭრობის სტაბილიზაციას მონღოლები ყველანაირად ცდილობდნენ. მართალია, მონღოლები ბევრ ამაში გმობდნენ ჩინელებს, მაგრამ სისტემის და განსაკუთრებით ფულადი სისტემის შემოღება მონღოლების დიდი სიმპათია გამოიწვია. ამასთანავე უნდა ითქვას, რომ მონღოლები რელიგიური ტოლერანტობითაც გამოირჩეოდნენ, ვიდრე მონღოლების უმეტესობამ თუ არა ნაწილმა თავიდანვე ბუდიზმი მიიღო. ზოგადად, მონღოლები პოლიტიკური მდგომარეობის რეალიზებასა და სტაბილურობისთვის უცხოელებს, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, ევროპელებს იყენებდნენ ხოლმე, მაგრამ თანამდებობაზე დანიშნულ უცხოელებს კომერციული მიზნები და ინტერესები გააჩნდათ, რამაც მათი გადაყენება გამოიწვია. მათი ჩანაცვლება კი ნელ-ნელა ჩინელებით მოხდა და მეტიც გადასახადების აკრეფაც ჩინელი ან მუსლიმი ვაჭრების მიერ ხდებოდა. აი, ნელ-ნელა უკვე მონღოლებმა დავიწყებული ჩინური ტრადიციების აღდგენას კი დაიწყეს, იმდენად დაახლოვდნენ ჩინეთში. ყუბილაი ხანი აგრძელებდა ხელშეწყობას პროგრესისთვის, რაც თავის მხრივ მისი პროპაგანდისტული კომპანიის ნაწილი იყო, რადგან ის ყველა გზით დაუღალავად ცდილობდა ჩინელების ნდობა მოეპოვებინა.
რაოდენ პროპაგანდისტულიც არ უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი, ამ მთელი რიგი რეფორმებით მოხდა ჩინელი ერის დაბადება. წარმოიდგინეთ, ეხა ყუბილაი ხანმა იმდენი გააკეთა, რომ ჩინელი ერი ერად ჩამოაყალიბა, მათი კულტურული თუ სტრუქტურული გაერთიანება მოხდა. მსგავს დასკვნას აკეთებს იაპონელი ისტორიკოსიც კი და ლინგვისტი, ეს იყო ჰიდეჰირო ოკადა, რომელიც ამბობდა, რომ ჩინელების ეროვნული იდენტობა გენეტიკურად კი არ, არამედ ცივილიზაციის სამი კომპონენტით იყო განსაზღვრული: ჩინური სიმბოლოები, ქალაქი და მართველი. ის ამბობს, რომ ჩინელი იყო ადამიანი, რომელსაც ჩინური სიმბოლოების წაკითხვა შეეძლო, ცხოვრობდა ადმინისტრაციულად განსაზღვრულ ქალაქში და ჰქონდა სახელი, რომელიც მართველი აღწერათა სიაში იყო ჩანიშნული. ბიოლოგიურ ექსტაჰირებას მის იდენტობასთან არავითარი კავშირი ჰქონდა. მსგავსი ევოლუცია სიმაციანის ისტორიული ნაშრომების დამსახურებაა. თუმცა ყველაზე დიდი მემკვიდრეობა, რაც მონღოლთა იმპერიამ დაუტოვა ჩინეთს, ეს იყო ჩინელი ერი. ვიღაცა შეიძლება რაღაცა უტრირებულად მოეჩვენოს ჰიდეჰირო ოკადას ნასკვნარო მის ნაშრომს, თუ გავყვებით წავიკითხავთ, რომ რეალურად მონღოლებმა შეძლეს ჩინურ დიალექტზე მოლაპარაკე ხალხის გაერთიანება და დუალისტური, ანუ მონღოლური და ჩინური ერთად კულტურის აღმოცენება, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა ფაქტობრივად მთელ სამყაროზე. ასევე ყუბილაის შემოღებული წესრიგით მონღოლები ყოველთვის სარგებლობდნენ უპირატესობით ჩინეთში და მოსახლეობა ფაქტობრივად 4 კლასად დაიყო ჩინეთში. მონღოლები მეორე კლასი იყო სემუ, ცენტრალური აზიის, ანუ თურქულევონ ენოვანი ხალხი. მესამე იყო ჰანრენი, ანუ ჩრდილოეთ ჩინელები. მეოთხე იყო ნანრენი, ანუ სამხრეთ ჩინელები. და ფაქტობრივად ჩინეთში 4 კლასი, 4 ხალხის კლასი ჩამოყალიბდა: მონღოლები, სემუ, ჰანრენი და ნანრენი. თვითოლ კლასზე განსხვავებული სამართალი და გადასახადები არსებობდა. მაგალითად, ჩრდილოეთ ჩინელები იბეგრებოდნენ ოჯახობით, მაშინ როცა სამხრეთ ჩინელები იბეგრებოდნენ მიწის ფართის მიხედვით. ამას გარდა ჩინეთზე ვრცელდებოდა მონღოლთა იმპერიაში მიღებული ზოგიერთი საერთო გადასახადით, მათ შორის ეს იყო 3%-იანი სავაჭრო მოსაკრებელი ტამღა. ჩინელებს ეკრძალებოდათ მონღოლური სახელების დარქმევა, მონღოლური ტანსაცმლის ტარება, მონღოლური ენის სწავლა. საერთაშორისო ქორწინებები არისო წახალისებული. ყუბილაი და მისი შთამომავლები ძალიან მოწადინებულნი იყვნენ, რომ გაეკონტროლებინათ სუბიექტები, რათა მარტივად გაერკვეთ, ვინ იყო მისი იდენტიფიცირება მოეხდინათ ფაქტობრივად, ჩინელი იყო თუ მონღოლი. აჯანყებების თავიდან ასარიდებლად კიდევ ჩინელებს აუკრძალეს იარაღის ტარება. უნდა აღინიშნოს, რომ მონღოლთა ბატონობამ ჩინეთში ჩინელთა დისკრიმინაცია და მათი სოციალური მდგომარეობის გაუარესება გამოიწვია, მაგრამ საგარეო ვაჭრობის, კულტურის თუ სხვა კონტექსტში ის მაგალითები, რაც ზემოთ აღნიშნეთ, ყურადღების მიღმა არ უნდა დავტოვოთ. ასევე უარყოფით დადებითიც ახლდა და პირიქით, ამასთან ერთად კი მონღოლების იდენტობა აშკარად საფრთხის ქვეშ დადგა დროთა განმავლობაში და საბოლოოდ დაიკარგა კიდეც. აი, მონღოლთა ბატონობა ჩინეთში 1380-იან წლებამდე გაგრძელდა ფაქტობრივად. მე-14 საუკუნის შუა წლებში იუანი დააზარალა ფაქტობრივად არაბუნებრივად ცივმა ზამთარმა, სითივისგან, შიმშილისგან, დაავადებებისგან და ყვითელი მდინარის იანძის წყალდიდობამ ხო გამოიწვია ინფლაცია, იმის გამო, რომ მთავრობა ცდილობდა ინფრასტრუქტურების აღდგენას, რისთვისაც ქაღალდის ფული დიდი რაოდენობით გამოუშვა. ამ ყველაფერს მოხვა კრიმინალისტ და აჯანყებები მეტისმეტად დაბეგრილი ლეხობისგან. ჩინელებმა ნელ-ნელა იგდეს ხელთ ინიციატივა და 1380-იან წლებში იუანის დინასტიისგან გათავისუფლდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩინელები შემდგომში ცდილობდნენ მონღოლთა კვალის წაშლას ჩინეთის ისტორიიდან, იუანის დინასტიის დროს შემოღებული ბევრი ინოვაცია ფაქტობრივად შეინარჩუნეს. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთი მონღოლური დაპყრობებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო რუსული სამთავროების დამორჩილება ზოგადად, სადაც შემდგომში შეიქმნა უძლიერესი მონღოლური სახელმწიფო, ოქროს ურდო. მე-13 საუკუნის დასაწყისში ფაქტობრივად რამდენიმე რუსული სამთავრო არსებობდა. კიევის რუსეთის ერთიანი სახელმწიფო უკვე დიდი ხანია წარსული იყო, მაგრამ რუსული სამთავროთაგან ყველაზე ძლიერი იყო ვლადიმირისა და სუზდალის სამთავრო,
გალიჩვოლინი, ნოვგოროდის რესპუბლიკა, ეს სამთავროები მუდმივშინაომებში იყვნენ ზოგადად ჩართულები და მაქსიმალურად ცდილობდნენ საკუთარი ტერიტორიების გაფართოებას. მე-13 საუკუნის დასაწყისში განსაკუთრებით გაძლიერდა ვლადიმირის სამთავრო, რომელმაც შემდგომში სუზდალისა და როსტოვის ტერიტორიების მიერთა ვლადიმირის თაბარმა ანდრეი ბოგოლიუბსკიმ ნოვგოროდსა და კიევზე ლაშქრობებს კი მოაწყო, თუმცა უშედეგოდ, და ასევე ყოფილ კიევის რუსეთის მიწებს დაეპატრონნენ ზოგადად პოლონეთი, ლიტვა და უნგრეთი. აი, მონღოლები სუბუდაისა და ჯებეს სარდლობით, ჯებენოინი და სუბუდაინოინი, თანამედროვე რუსეთის ტერიტორიაზე შევიდნენ ვოლგისპირეთიდან. ამ ტერიტორიაზე იმ დროს არსებობდა ორი სახელმწიფო: ვოლგის ბულგართა სახანო და ყივჩაღთა სახანო. აღმოსავლური წყაროები ამ ტერიტორიას დეშტ ი კიპჩაკად მოიხსენიებენ, რაც ყივჩაღთა ველს გულისხმობს, და მონღოლებმა აქტიურად დაიწყეს ამ ორი ხალხის შევიწროება ზოგადად. მართალია, თავიდან მონღოლები ბულგარებთან ბრძოლაში დამარცხდნენ, მაგრამ ყივჩაღებთან ომში დიდ წარმატებას მიაღწიეს. შევიწროებულმა ყივჩაღებმა გადაწყვიტეს დასახმარებლად მეზობელი რუსი მთავრებისთვის მიემართათ. რუსმა მთავრებმა სიამოვნებით აღმოუჩინეს დახმარება ყივჩაღებს. ბრძოლა 1223 წელს მდინარე კალკასთან შედგა და მონღოლებმა სასტიკად დაამარცხეს რუსები და ყივჩაღები. ამის შემდეგ მონღოლთა ჯარი ამ ტერიტორიას გაეცალა, ვინაიდან მაშინ ისინი მიზნად არისახავდნენ დაპყრობითი კამპანიის მოწყობას. და უკვე 1226 წელს მონღოლთა არმიას ბათუ ხაენი ჩაუდგა სათავეში. მის თანაშემწე იყო სუბუდაი ხაენი, რომელიც კარგად იცნობდა ამ ტერიტორიებს. ბულგართა სახანოს სრული განადგურების შემდეგ ფაქტობრივად ჯერი მივიდა რუსულ სამთავროებზე და ბათუს ლაშქრობა რუსულ მიწებზე 1227 წლის შემოდგომა ზამთრის პერიოდში დაიწყო. მათ ჯერ ქალაქი რიაზანი აიღეს, შემდეგ კოლომნა, ვლადიმირი, ჩერნიგოვი, ბოლგოგრადი, იესლავეცი და ბორისოგლებოვი, ასე მიყვა რუსული ქალაქების აღებას ბათუხაენი. 1240 წელს კიევის ალყა მოაწყეს და დიდი დანაკარგების მიუხედავად მაინც შეძლეს ქალაქის აღება. 1243 წელს ბათუხანმა ვოლგისპირეთში დაიდო ბინა და დაარსა ვოლგის იგივე ოქროს ურდო, და ბათუს სადგომი შემდგომში ქალაქად გადაიქცა და გახდა ოქროს ურდო დედაქალაქი. სარაი ბათუ, რომელიც თურქულიდან ითარგმნება როგორც ბათუს სასახლე, სწორედ ამიტომ ეწოდა ამ შემთხვევაში ამ ქალაქს ასე. და ვოლგისპირეთში დამკვიდრების შემდგომ ბათუმ თავისთან დაიბარა კიევის დიდი მთავარი, ის გახლდათ იაროსლავ ვსევოლოდოვიჩი, რომელიც რუს მთავრებს უკვე ვლადიმირის დიდ მთავრად აერჩიათ. და ბათუმ იაროსლავს დიდი მთავრის იარლიყი მიანიჭა და ვლადიმირი და კიევი დაუმტკიცა სამართავად, ანუ ვლადიმირ სუზდალის სამთავრო ფაქტობრივად, და იაროსლავმა კი ხარკის გადახდა იკისრა. ასე დაიწყო ფაქტობრივად 240 წლიანი მონღოლური ბატონობა რუსეთში, რომელიც რუსულ ისტორიოგრაფიაში შევიდა თათარ-მონღოლური უღლის სახელით. ხო, ფაქტობრივად რუსულმა სამთავროებმა დაპყრობისთანავე დაიწყეს დაუმორჩილებლობა. ჯერ კიდევ ეს იყო 1229 წელი, ბათუხანს აუჯანყდნენ დამორჩილებული მორდოველები და თვითონ რუსი მთავრები ცდილობდნენ, რომ პაპთან და საფრანგეთთან დაკავშირებას და მათ ერთდროული ძალებით უნდოდათ მონღოლების წინააღმდეგ ლაშქრობა. ამ მოლაპარაკებებს შედეგი არ მოჰყოლია რუსებისა და ფრანგებთან რუსეთის ხრიდან, რადგან ევროპაში ცხდებოდნენ, ზოგადად მონღოლებთან ბრძოლას აზრი არ ჰქონდა. რუსი მთავრები იძულებულნი ხდებოდნენ ხლებოდნენ მონღოლთა ხანს და მისგან სიგელი ერთგვარი იარლიყი მიეღოთ. ასევე ისინი მიეჩვენენ მონღოლებთან ურთიერთობას და დიპლომატიურ კავშირს, და ფაქტობრივად წლების გასვლასთან ერთად რუსები მიხვდნენ, რომ მონღოლებთან ბრძოლას აზრი არ ჰქონდა და საჭირო იყო დამორჩილებოდნენ და რაღაცა დიპლომატიური პოლიტიკა, ანუ რბილი პოლიტიკა გაეტარებინათ, რაც თავის მხრივ მონღოლთა სიმპათიებს უზრუნველყოფდა მათ მიმართ, ხო?
მონღოლებმა როგორც საქართველოს ჩაატარეს ტრადიციული აღწერა რუსეთის სამთავროში ჩაატარეს და ეს 1257-59 წლებში მოხდა. აღწერისას მონღოლები ძალიან დიდ წინააღმდეგობას წააწყდნენ რუსთაგან, განსაკუთრებით გაძნელდა ნოვგოროდის აღწერა. ნოვგოროდი იმ დროის რუსეთში ყველაზე მდიდარი სავაჭრო ქალაქი იყო, რომელსაც ჩრდილოეთის ვენეციასაც კი უწოდებდნენ და ნოვგოროდმა უარი განაცხადა აღწერაში მონაწილეობა მიიღო, რადგან ის თავისუფალი ქალაქი იყო. გარდა ამისა, ბათუს ლაშქრობის დროს ნოვგოროდი ხელშეუხებლად დარჩა და ოქროს ურდოს ახალმა ხანმა ბერქე ყაენმა ალექსანდერ ნეველს დაავალა შუამდგომლობა. ალექსანდერ ნეველმა, რომელიც ნოვგოროდის მთავარი იყო, თავის დრუჟინასთან და მონღოლ დიდებულთან ერთად ქალაქი აიღო და აჯანყების მოთავეები კი დასაჯა. ალექსანდრე ნეველის დახმარებით მონღოლებმა ნოვგოროდიც აღწერეს, თუმცა ისინი გარკვეულ დათმობაზე წავიდნენ და ნოვგოროდს მხოლოდ დიდი გამოსაღები და გამოსაღები ულუფა მონღოლი დიდებულებისთვის მისართმევი ზღვენი შეაწერეს და მონღოლებმა დაპყრობილ ქვეყნებში ყველაფერი აღწერეს, რაც კი არსებობდა. მოსახლეობის ყველა ფენა შეაწერეს ხარკი, გარდა ეკლესიისა და სამღვდელოებისა, მათ შორის დაბალ ფენასაც შეეხნენ და ამ ჟესტით მონღოლებმა შეასრულეს ჩინგის ხანის ანდერძი. ანუ აღწერას იმიტომ ატარებდნენ, რომ ეს ჩინგის ხანს ჰქონდა დაწერილი ანდერძად, რომელიც მონღოლებს ავალდებულებდა ყველა ღმერთის შიში ჰქონოდა. აი ამაში რა იგულისხმებოდა, ამას გავიგებთ. ანუ ჩინგის ყაენის თქმით, ყველას უნდა ჰქონდა ღმერთის შიში. მოსახლეობის დიდი აღწერის შემდეგ მონღოლებმა ფაქტობრივად რუსეთის მთელი რიგი გადასახადები დაუწესეს, მათ შორის იყო მალის, მიათედის, ყალანის, ყაფჩერის, აიღებოდა პირუტყვიდან ყოველ 100-ზე ერთი სული, მომდევნო ხანებში ფულადაც იღებდნენ 1-დან 10 დინარამდე. საიამე, მონღოლებმა გზებზე სადგურები, იამები ააგეს, სადაც გზადმიმავალი მონღოლი მოხელის დასახვედრად და ღამის გასათევად ცხენები, საკვები და სხვა საჭირო რამ უნდა ყოფილიყო მომარაგებული და ამ იამებს ადგილობრივი გზის ახლომახლო მდებარე საიამე სოფლები ემსახურებოდნენ. ასევე იყო ულუფა, ტამღი და ძალიან ბევრი სახის, ასე ვთქვათ, გადასახადი დაეკისრა. ამღას იხნინენ ვაჭრები, ხელოსნები, ხარკის ამკრეფი იყვნენ ხანის მოხელეები, ბასკაკები, ანუ ტარუღები ერქვათ. ისინი ხშირად თვითნებობდნენ და მოსახლეობა შემოსავლის კიდე უფრო მეტ ნაწილს ძალავდნენ. ეს ცხადი იყო, იმიტომ რომ ყოველთვის ხდებოდა ეს ხარკის აკრეფა ასეთი სტილით. ბასკაკებთან ერთად ხარკს ბესერმენებიც კრეფდნენ. ფაქტობრივად ორი მიმართულება უკვე ჩამოვაყალიბეთ. ბასკაკები და ბესერმენები იყვნენ ხარკის ამკრეფნი. ბესერმენები მუსლიმი ბუხარელი ვაჭრები იყვნენ, რომელთაც მონღოლებმა ხარკის აკრეფა დაავალეს. და ბესერმენების თავნებობა იქამდე მიდიოდა, რომ მოსახლეობა იზოლებული ხდებოდა, ხელი იარაღისთვის მოეკიდა და აჯანყებული იყო და ერთ-ერთი ასეთი აჯანყება იყო 1327 წლის ტვერის ამბოხი, რომელმაც ოქროს ურდო აიძულა ბასკაკებისა და ბესერმენების გამოყენება შეეწყვიტა. მონღოლთა გადასახადებს ამძიმებდა ისიც, რომ მაგალითად მალის, ანუ მიათედის გადასახადს ისინი არა ყოველწლიურად, არამედ ზოგჯერ 7-8 ჯერ წელიწადში ერთხელ ერთ ბაშად იღებდნენ და რაც ცხადია ართულებდა სიტუაციას. უნდა აღინიშნოს, როცა ჩვენ მონღოლებზე ვსაუბრობთ, ძალიან პრიმატულად უდგებოდნენ ისინი საკითხს და ფაქტობრივად ეს ყველაფერი ართულებდა ყოველგვარ მოლაპარაკებას. აი მე-14 საუკუნეში უკვე რუსულმა მიწებმა დაიწყეს ცენტრალიზაცია და მონღოლთა შევიწროება. ამ გაერთიანების მოთავე მოსკოვის დიდი სამთავრო იყო და თვითონ მოსკოვის დიდი სამთავრო მე-13 საუკუნეში ერთ პერიფერულ ქალაქს წარმოადგენდა, თუმცა მონღოლებისაგან ის ყველაზე ნაკლებად დაზარალდა. ამის გამო მან გაძლიერება დაიწყო. 1276 წელს მოსკოვი გამოიყო ვლადიმირის დიდ სამთავროს და დამოუკიდებელ სამთავროს ჩამოყალიბდა. უკვე მოსკოვმა აქტიურად დაიწყო ეკონომიკური და პოლიტიკური გაძლიერება და მთელი რუსეთიდან ზოგადად ხალხი მოსკოვში მოდიოდა საკვებისა და სამუშაოს საშუალებლად. და ურდოს ხანებმა კარგად შეამჩნიეს ეს ფაქტი და მოსკოვის მთავრებს დიდი მთავრის
იალიყი დაუმტკიცეს ფაქტობრივად. ასევე მოსკოვს დაევალა სრულიად რუსული მიწების ხარკი საკრეფა და მისი სარაი ბერქეში გაგზავნა. სარაი ბერქე იყო, როგორც ვთქვათ, ბერქეს ქალაქი. თავად მოსკოვი 7000 რუბლის ოდენობის ხარკს იღებდა და იხდიდა, თუმცა მოღოლებმა ისე ჩიამჩნეს, რომ მოსკოვი ზედმეტად ძლიერდებოდა, ამიტომ ურდომ ხელი შეუწყო მოსკოვის კონკურენტის აქ იგულისხმება ამ კონკურენტში ტვერის სამთავროს აღორძინებას, რადგან აწყობდა ზოგადად მოღოლებს დაპირისპირება, შიდა პოლიტიკური დაპირისპირება, და მოსკოვის უმთავრეს მტერს მოღოლების გარდა ფაქტობრივად ლიტვის დიდი სამთავროს წარმოადგენდა, და მოსკოვი ლიტვის აღმოსავლურ ექსპანსიას აფერხებდა. მართალია ლიტვის დიდმა მთავარმა, ეს იყო ოლგირდასმა, 1371 წელს შეძლო მოსკოვის აღება და გადაწვა, მაგრამ ამან მოსკოვის ჟდა ვერ შეაჩერა და უკვე 1380 წელს რუსებმა კულიკოვის ბრძოლაში, რომელიც საკმაოდ ცნობილი ბრძოლა, ოქროს ურდოს ლაშქარი დაამარცხეს. მართალია ამ ყველაფერს არ მოჰყოლია ურდოს ბატონობა, არ დასრულებულა ეს ბატონობა რუსეთში, მაგრამ ბრძოლას მაინც ძალიან დიდი პოლიტიკური და იდეოლოგიური მნიშვნელობა ჰქონდა და უკვე 15 საუკუნის დასაწყისში უკვე ნათელი იყო, რომ რუსეთი მოსკოვის დიდი სამთავროს გარშემო გაერთიანდებოდა და მან ფაქტობრივად ეტაპობრივად დაიწყო მეზობელი სამთავროების მიერთება. მოსკოვის დიდი სამთავრო განსაკუთრებულად გაძლიერდა ივანე მესამის დროს და მისი მმართველობის დროს მოსკოვს პირველად შეუერთდა იაროსლავი, შემდგომ და ის იაროსლავი ატარებდა იაროსლავ ბრძენის სახელს და სწორედ მის მეშვეობით მოხდა გაქრისტიანება. აი შემდგომ მოსკოვის მთავარმა როსტოვის თავრებისგან იყიდა მათი სამთავრო, ხოლო უკვე 1478 წელს მოსკოვმა საბოლოოდ დაიმორჩილა ნოვგოროდის რესპუბლიკა, ნიჟნი-ნოვგოროდის მიწები თურთ, და ამის საპირისპიროდ ოქროს ურდოში დეცენტრალიზაციის პროცესი აქტიურად დაიწყო. ამას საბოლოოდ მოჰყვა ის, რომ ოქროს ურდომ დაკარგა ერთიანობა და ოქროს ურდოს ერთიანი ულუსი დაიშალა და დიდმდა მცირე ურდოებად, რომელსაც ჩინგიზიდები შთამომავლები ედგნენ სათავეში, და უკვე რუსებმა ფაქტობრივად ისარგებლეს და 1480-იან წლებში, დაახლოებით 15 საუკუნის მიწურულს, საბოლოოდ გათავისუფლდნენ თათართა უღლისაგან და რუსეთი იყო ერთ-ერთი ყველაზე ბოლო სახელმწიფო, რომელმაც მონღოლთა ურდო ყველაზე გვიან გაითავისუფლა. აი ხა რამოდენიმე წამიანი შესვენება გავაკეთოთ და უკვე გადავიდეთ ირანზე და შემდგომ უკვე საქართველოსაც ვისაუბრებთ და ამით დავასრულებთ მონღოლებს. დაგიბრუნდით მეგობრებო, მაშასადამე გავაგრძელოთ ახლა ჩვენი სასაუბრო თემა. განვიხილეთ უკვე ჩინეთი, მონღოლები ჩინეთში, მონღოლები რუსეთში. ახლა უკვე რაც ეხება ირანს, ზოგადად ირანის გზა მონღოლებს ხორეზმის სახელმწიფოს დაპყრობის შემდეგ გაეხსნათ და ირანის ტერიტორია მონღოლთა იმპერიას ჩინგის ხანის შვილიშვილმა ჰულაგუმ დაიპყრო, ზოგადად ირანის ტერიტორია, და მან დიდი ხანისგან, ანუ მუნქესგან განსხვავებით, მიიღო წოდება ილხანი. ანუ ილხანთა სახელმწიფო სწორედ მისი ყაენის სახელწოდებიდან მომდინარეობს, რაც ხალხის მართვას ნიშნავდა. ამის გამო ჰულაგუს დაარსებულ სახელმწიფოს ირანში ეწოდა ილხანატი. ანუ ჰულაგუს დროიდანვე მონღოლთა ურდოებს შორის ძალიან დიდი ომები მიმდინარეობდა, რუსეთისა და ილხანთა მათ შორის დიდი საყაენოს ასევე, და ირანის მეორე ილხანი და ჰულაგუს მემკვიდრე აბაღა ოქროს ურდოსა და ჩაღატა სახანო ფაქტობრივად წარმატებით ებრძოდა ერთმანეთს, ასევე წარმატებით ებრძოდნენ მამლუქებსაც, თუმცა მარცხს განიცდიდა
ამ ყველაფრის მიუხედავად, წარმატების მიუხედავად, მამლუქებთან ომში 1282 წელს გარდაიცვალა ჰულაგუ და ამ ყველაფერს მოჰყვა სამოქალაქო ომი, დაწყება მის ვაჟებსა და ვაჟებს შორის, აქ იგულისხმებიან არუნი და ტეკუდერი, ჰულაგუს ვაჟები იყვნენ ილხანთა სახაენოში. ტეკუდური ილხანატის პირველი მუსლიმი მმართველი კი გახდა და ფაქტობრივად ტეკუდური ხანმა დაიწყო მონღოლთა რელიგიური პოლიტიკის შეცვლა ისლამურით, რამაც არმიის მხარდაჭერა დააკარგინა, არღუნმა გამოიყენა ეს მდგომარეობა ძმის წინააღმდეგ, ჩამოაგდო ტეკუდერი და 1286 წელს თვითონ ავიდა ტახტზე, როგორც დიდი ხანისგან, ყუბალაისგან დამტკიცებული ილხანი. მიუხედავად იმისა, რომ არღუნი ებრძოდა ისლამურ გავლენას ილხანატში, დროთა განმავლობაში ეს მონღოლური სახელმწიფო, ისევე როგორც იუანის დინასტია ჩინეთში, ხო? ადგილობრივი ცივილიზაციისა და ისლამური რელიგიის გავლენის ქვეშ მოექცა და მონღოლი ილხანების კარზე ფაქტობრივად ყვაოდა ისლამური კულტურა, მეცნიერება, მწერლობა, პოეზია. ზოგადად ილხანატის მონღოლები მომთაბარეებად რჩებოდნენ დინასტიის დასასრულამდე და მათი სამოძრაო არეალი მოიცავდა ცენტრალურ ერაყს, ჩრდილო-დასავლეთ ირანს, აზერბაიჯანს, სომხეთს, საქართველოს და მონღოლური ადმინისტრაცია განაგებდა ერაყს, დასავლეთ და სამხრეთ ირანს, კავკასიას, საქართველოს, მარდინის ართუკიანთა სასულთნოს, ქუფას, ლურისტანის გარდაუღონთ და ყარაუნას, მონღოლთა ტომი ხორასანს, როგორც ავტონომიურ რეგიონს ისე განაგებდნენ და გადასახადებს არიხდინენ ფაქტობრივად. ჰერათის ადგილობრივი ქართის დინასტია ასევე ავტონომიურად რჩებოდა და ილხანატის უმდიდრესი პროვინცია იყო ანატოლია, რომლიდანაც მთელი იმპერიის შემოსავლის მეოთხედი შემოდიოდა. როდესაც ერაყი და დიარბაქირი ერთად სულ შემოსავლის 25%-ს ქმნიდნენ მხოლოდ და აღსანიშნავია, რომ მონღოლთა იმპერიაში ჩინეთისათვის ტრადიციული სისტემის დანერგვისას იმპერიის ჩინელი მოღვაწის ელუი ჩუცაოს დიდი წინააღმდეგობა შეხვდა ირანელებთან, რომლებიც მათთან არსებული ტრადიციული ჩათვლების სისტემას დანერგვას მოითხოვდნენ და საბოლოო ჯამში დამყარდა შერეული სისტემა. ჩათვლების სისტემის დანერგვით დაკავებული ტერიტორიების მოსახლეობისაგან გადასახადების ამოღება შეეძლო ერთ კონკრეტულ პირს, რომელიც ახერხებდა მოცემულ რეგიონში დაწესებული გადასახადის აკრეფვას. ეს არაკეთილ სინდისიერი მევახშის ხელში მოსახლეობის ძარცვის საუკეთესო საშუალება იყო და მოგვიანებით ჩათვლების სისტემა ფაქტობრივად გაუქმდა. აი უკვე ქვეყნის სტაბილურობას აფერხებდა უკვე დინასტიური შინაომები. ირანში ფაქტობრივად არ გაამართლა ქაღალდის ფულის შემოღებამ, იმიტომ რომ აქ ისეთი სისტემა არისო როგორც რუსეთში. გაუთავებელი ომები ფაქტობრივად ხელს უშლიდა სავაჭრო გზებზე ქარავნების უსაფრთხო გადაადგილებასაც, არც სოფლის მეურნეობა იყო კარგ მდგომარეობაში და ზოგადად მონღოლების ლაშქრობებისაგან განადგურებული სარწყავი სისტემები აღარ ფუნქციონირებდა. მათ აღსადგენად ინტენსიური სამუშაოების ჩატარება იყო საჭირო, რასაც მონღოლები ვერ მოახერხებდნენ ცხადია, რადგან გაუთავებელმა ომებმა მოსახლეობა აიძულა უფრო უსაფრთხო ადგილებში გადასახლებულიყო. ახალმა ილხანმა, არღუნის ძემ ყაზანმა, 1295-1304 წლებში, რომელიც მოღვაწეობდა, ცენტრალურად და კონტროლებადი ახალი ფული მოჭრა ილხანატში. ქაღალდის ფულის წარუმატებლობის გამო კი ყაზანის მონეტებზე ზოგჯერ წაწერილია ნამდვილი ფული, იმიტომ რომ იმდენად არეული იყო ეს ყველაფერი ერთმანეთში. აი უკვე გამუსლიმებული ხანის ყაზანის დროსვე მოხდა ილხანატის ოფიციალური გარდაქმნა ისლამურ იმპერიად და მონეტებზე დაემატა წარწერა ისლამის იმპერატორი. აი ქრისტიანობისა და ბუდიზმისადმი მანამდე ლოიალური პოლიტიკა ფაქტობრივად შეცვალა ამ ყველაფერმა. მათ დაიწყეს ტაძრების ნაწილის ნგრევა, ხალხს დაუწყეს დევნა, თუმცა ზოგიერთ ადგილს, სადაც მუსლიმ მოსახლეობა უმცირესობას წარმოადგენდა, არ შეხებია ეს ყველაფერი. 1304 წლიდან დაიწყო შედარებით მშვიდობიანი და სტაბილური პერიოდი მთელ მონღოლურ ტერიტორიებზე. ამან საშუალება მისცა ახალი ხანს ოლჯეითუს 1304-1316 წლებში
დაესრულებინა ახალი ქალაქი სულთანიას აგება, რომელიც თავრიზიდან სამხრეთით მდებარეობდა. ოლჯეითუნ ფაქტობრივად მიიღო შიიტური ისლამი 1310 წელს. მისი მუსლიმური სახელი იყო მუჰამედ ხოდაბანდე. და ისლამური კულტურული მიღწევები საუკეთესო ჩანს რაშიდ-ად-დინის ჰამადანის, ანუ 1257-1318 წლებში. და ილხანატის დიდი ვეზირის მოღვაწეობისას ფაქტობრივად მან დაწერა მისთვის ცნობილი სამყაროს ისტორია, რომელიც მონღოლთა ისტორიის შეუდარებელ და მნიშვნელოვან წყაროდ იქცა და ითვლება დღესაც. 1322 წელს ილხანატსა და მათ დაუძინებელ მტერს მამლუქებს შორის საბოლოოდ დაიდო ზავი. ჰულაგუიანთა სახელმწიფო თითქოს იმაზე უფრო ჯანსაღი ჩანდა, ვიდრე ოდესმე, თუმცა 1325 წელს ყაზანის ვაჟის ილხან აბუ საიდის სიკვდილის შემდეგ ფაქტობრივად ჩიდა დინასტიური დაპირისპირების ახალი ეტაპი დაიწყო. თვითონ აბუ საიდის პერიოდში მნიშვნელოვან როლს ასრულებდა რეგენტი ჩობან ნოინი, რომელიც ფაქტობრივად განაგებდა ილხანატს და 1330-იან წლებში საქართველო გაერთიანდა, მაგრამ ამით იქიდან ილხანთაგან მიღებული შემოსავალი არ გაზრდილა, რის მიზეზით წლების განმავლობაში ეპიდემიები, ომები და საქართველოსგან მონღოლთა ძალაუფლებისაგან თავის დაღწევის ბრძოლა იყო. ილხანატს ზარალი მიაყენა ასევე შავი ჭირის ეპიდემიამ, რომელიც პერიოდულად მთელს ევრაზიაში მძვინვარებდა და მე-14 საუკუნის შუა ხანებში, ანუ ერთიანობის არქონის გამო სახელმწიფო დაიშალა რამდენიმე მცირე სახანო და მოწყლადი გახადა ოქროს ურდოსთვის ასეთი მდგომარეობა. 1370-იან წლებში უკვე ილხანთა ყოფილი ტერიტორიები შუა აზიელებმა დაიპყრეს და უკვე თემურ ლენგმა დაიკავა და მისი იმპერია რეგიონში ახალი დომინანტი ძალა გახდა. ეს რაც შეეხება უკვე ირანს, მონღოლებთა მართლობა ირანში, გადავწყვიტე დღეს ძალიან დეტალურად მესაუბრა მონღოლებზე და საკუთრივ სათითაო სახელმწიფოში განმეხილა მათი მდგომარეობა და ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენს საქართველოზე. უნდა ითქვას, რომ საქართველოს სამეფო ზოგადად მონღოლებმა დაიპყრეს 1230-იან, 1240-იან წლებში და იმპერიის შემადგენლობაში მოაქციეს. მათ ფაქტობრივად დაპყრობილი ტერიტორიები დაყვეს ერთმანეთისაგან სტატუსით მეტად განსხვავებულ ნაწილებად. ნებით დამორჩილებული სახასო, იგივე ხასინჯუ და დაპყრობილები, დაპყრობილებს ბუნებრივია ყველაზე მძიმე დაწყებოდათ გადასახადები და ვალდებულებები იმპერიის წინაშე. ამავდროულად მონღოლთა სახელმწიფო შემადგენლობაში საქართველო გურჯისტანის ვილაიეთის სახით შევიდა და უშუალოდ მანამ სანამ ილხანთა სახელმწიფო ჩამოყალიბდებოდა 1256 წელს, დაპყრობილ ვილაიეთებს მართავდნენ დიდი ხანის მიერ დადგენილი მოადგილეები ყარაყორუმიდან. მონღოლებმა ფაქტობრივად საქართველო 8 დუმნად დაყვეს და მათ სათავეში ქართველი ერისთავები და მონღოლი სარდლები ჩაუყენეს და ეს გრძელდებოდა მანამ სანამ ქვეყნის სათავეში დიდი ხანისგან დანიშნული მეფეები აღმოჩნდებოდნენ. ფაქტობრივად ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ საქართველოში დაიწყო მონღოლური ბატონობა. ცხადია, ეს ყველაფერი შექმნიდა იმას, რომ ქართველები ისეთი ხალხი იყო, არ შეეგუებოდნენ ამ ყველაფერს და არ ასე თქვა დაემორჩილებოდნენ მონღოლთა ყაენებს და 1254 წელს იმპერიაში დიდი ხანის მუნქეს მმართველობისას მონღოლებმა საქართველოს აღწერა ჩაატარეს არღუნ აღას ხელმძღვანელობით. მონღოლებმა აღწერეს ყველაფერი: ადამიანები, ცხოველები, ყანა, ვენახი, ბაღბოსტანი, რა ვიცი, სათევზაო ადგილები და ასე შემდეგ, საიდანაც კი შემოსავლის მიღება შეეძლოთ, ყველაფერი აღწერეს და დავთარში შეიტანეს 15-დან 60 წლამდე ასაკის მამაკაცებიც. რადგან როგორც დაპყრობილ ქვეყანას საქართველოს სამხედრო ძალა უნდა მიეცა მონღოლებისთვის მათომებში და თვითონ ქართულ ისტორიოგრაფიაში მიღებულია მოსაზრება, რომ მთლიანად სათათრო გამოსაღები მოიცავდა 40-მდე გადასახადს. ანუ საქართველოში 40-მდე გადასახადი არსებობდა და როგორც რუსეთში ჩამოთვალეთ წეღან, საქართველოში დაწესებული იყო 40-დან 14 სახის გადასახადი და აღწერის მონაცემები მთელი რიგი ქართველ ისტორიკოსებს აქვს შესწავლილი ძალიან დეტალურად. მათი კვლევების გათვალისწინებითა და მონღოლური აღწერის სისტემის შესწავლით
ისტორიკოსმა კერძოდ გიორგი ჟუჟუნაშვილმა დაადგინა, რომ მოღოლები საქართველოში 90,000 მოლაშქრის გამოყვანის პოტენციალს ხედავდა და მოლაშქრედ გაჰყავდათ ყოველი მეათე მამაკაცი. კომში იყო სულ ორი მამაკაცი და გამოდის, რომ საქართველოში ამ პერიოდში მე-13 საუკუნეში ყოფილა დაახლოებით 900,000 მამაკაცი, ანუ 450,000 ოჯახი კომლი. და საქართველოს მოსახლეობა უდრიდა ამ პერიოდში 2.25 მილიონს. ეს მონაცემები მიახლოებით სწორი უნდა იყოს, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ მონღოლები სხვადასხვა გვარად ათვლიდნენ სამხედრო პოტენციალს, რადგან მომთავარეებში თითქმის ყველა მამაკაცი, ვისაც იარაღით ბრძოლა შეეძლო, პოტენციურ მეომრად ითვლებოდა. და საქართველო იყო ამ დროს ფეოდალური სახელმწიფო, რომელშიც სამხედრო ვალდებულება სრული მოსახლეობის 1-2% ჰქონდა და ამის გათვალისწინებით ნათელი ხდება ის ფაქტი, რომ მონღოლებს რეალურად არასდროს გამოუყვანიათ საქართველოდან რამდენიმე ათასეულზე მეტი მეომარი დაპყრობილი ომებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად გადასახადების საკითხს, ისტორიოგრაფიაში ადრე გავრცელებული მოსაზრებების მიუხედავად, რომლებშიც ავტორები მონღოლურ გადასახადებს ზედმეტად დრაკონულად ცვლიდნენ და მიიჩნევდნენ, რომ მათი წლიური შემოსავლების 60% ფაქტობრივად მონღოლებს მიჰქონდათ, და ეს მთლად ასეც არ არის. სახანოში მართლად გავრცელებული იყო 40-მდე სხვადასხვა სახის გადასახადი, მაგრამ ამათგან აბსოლუტური უმრავლესობა იყო დროებითი. მხოლოდ იბეგრებოდა ყველაფერი, მაგრამ ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ გადასახადთა ოდენობა ადიოდა შემოსავლის 60%-მდე, რაც აღწერილია წყაროებში. უმთავრესი გადასახადი იყო მალი, იგივე ხარაჯა. ეს არის კომლობრივი გადასახადი და დამოკიდებული იყო კომნის შემოსავალზე, და აღწერის შემდეგ იგი იქცა ფიქსირებულ გადასახადად და, როგორც აღნიშნავენ, მცირედი განსხვავებით ერთნაირი იყო მთელ სახანოში. რაც თავარი, იგი არც თუ დიდი უნდა ყოფილიყო, და პლანო კარპინის, ანუ ეს იყო პაპ ინოკენტი მე-4-ის დიპლომატიური მისიის ხემძღვანელი მონღოლთა იმპერიაში 1245-46 წლებში, პლანო კარპინის თქმით, ეს იყო მეათედი შემოსავლის. ამასვე ადასტურებენ რუსული წყაროებიც, რომლებიც უბრალოდ მეათედად იხსენიებენ ამ გადასახადს, და თვითონ ისტორიკოსი გიორგი ჟუნაშვილი, რომელიც ახლო აღმოსავლეთის მოღვაწეა და აღწერს ამ პერიოდს, თვლის, რომ მონღოლების მიერ შემოღებული იქნა საკმაოდ მსუბუქი ლიბერალური, ანუ ადგილობრივ ტრადიციებთან შეთანხმებული საგადასახადო სისტემა, რომლის მთავარი მტერიც სწორედ მისი ლიბერალობა იყო, რის გამოც მოხელეთა ჩამთვლელთა, ანუ თავნებობა, ხშირად ზღვარს ცირდებოდა და იწოდა ამგვარ საერთო სახალხო გულისხმობას, რომელთა შესახებ ცნობებს ასე ხშირად ხვდებით წყაროებში, ხო? ძალიან ბევრი ცნობა არსებობს. ფაქტობრივად მონღოლების დაწესებულმა გადასახადმა და გადასახადებმა ოქროს ურდოსა და ილხანებს შორის მიმდინარე ომებმა და ადგილობრივმა აჯანყებებმა ქართველ გლეხებს ყველაზე დიდი პრობლემები შეუქმნა. ბარში ცხოვრება და მეურნეობა გაძნელდა, კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა გლეხისა და მისი ოჯახის უსაფრთხოება, დაიწყო სოფლების და ტრადიციული მეურნეობების მიტოვება გლეხისგან. ამ პერიოდში მე-13 საუკუნეში ისე გაღარიბდა გლეხი, ქართველი გლეხი, რომ ისინი იკვებებოდნენ ბალახეულებით ფაქტობრივად, და გატყავებულიო, რა ქვია, ცხვრისგან, რასაც დაუტოვებდნენ მონღოლები, მხოლოდ იმას ჭამდნენო. თუ კი მონღოლთა მიერ დაპყრობამდე საქართველო დაწინაურებული იყო აგრონომიულ მეურნეობაში, ხო, მონღოლების დროს ეს ვითარება მეტნაკლებად უარყოფითად შეიცვალა, და აქ მედავამატე მეტნაკლებად კი არა, ძალიან უარყოფითად შეიცვალა. მოსახლეობის საერო ნაწილი გაცილებით დიდ ზარალს იღებდა მონღოლთა მართლობისგან, ვიდრე საეკლესიო, რომელიც მონღოლური რელიგიებისადმი ლოიალური პოლიტიკის წყალობით ფაქტობრივად გათავისუფლდა, და აქაც სიჭკვიანი გამოავლინა ეკლესიამ. ძლიერი ფეოდალების ზაგანაბულეთის ძისა და ეს იყო კახა თორელი, რომელიც ერთ-ერთი, როგორ თქვა, აი, როგორ შევაფასო კახათორელი, უმოღალატესი ადამიანი გახდა წერილებში ძალიან დიდარი და ძლიერი მონასტრების შიომღვიმისა და რკონის წინამდგართა მიმართ, რომლებშიც ისინი სთხოვენ სამღვდელოებას უკეთ მოეპყრან გლეხებს და უკიდურესად არ დაბეგრონ, რადგან ისინი შეიძლება საერთოდ გაწყდნენ ან აიყარონ, და ჩანს, რომ მონღოლთა ბატონობის სოციალური სურათი ამ დროს იყოფა სამ ძირითად ფეოდალურ კლასად. ორი არის
ფეოდალებისა და გლეხების დასუსტება და მესამე არის ეკლესიის გამდიდრება და გაძლიერება. სულ მცირე ადრინდელი მდგომარეობის შენარჩუნება, რაც ეკლესიაში არსებობდა. ანუ ფაქტობრივად მოღოლების დროს ეკლესია პირიქით ისეთ დონეზე დარჩა, რაც იყო. არათუ ანუ რაიმე ზარალი კი არ მიადგა, პირიქით მისი შემოსავალი გაიზარდა და იმიტომ იყო, რომ აი კახა თორელი და ძაგან აბულეთის ძე სთხოვდა ეკლესიის წარმომადგენლებს, რომ შეეფარებინათ გლეხები, რადგან ამოწყდებოდნენ. აი მოღოლები საქართველოს მართვისთვის რამდენიმე პოლიტიკურ ბერკეტს ეყრდნობოდნენ. საინტერესოა ეს მიმართებაც, რომ თავდაპირველად საქართველოს რუსუდანის მეფობის ბოლო პერიოდში ფორმალურად ჰქონდა შიდა პოლიტიკური ავტონომია, რადგან რუსუდანი იყო ერთპიროვნული ხელისუფალი და ქვეყანა მას ემორჩილებოდა, და რუსუდანის გარდაცვალების შემდეგ მალევე დადგინდა, რომ მონარქს ლეგიტიმაცია ყარაყორუმში მდარი დიდი ხანისგან უნდა მიეღო, რაც საქართველოს პოლიტიკურ მორჩილებას უკვე ფორმალურადაც ნიშნავდა. ფაქტობრივად მონღოლებმა გადაწყვიტეს საქართველოს მეფეებად დაემტკიცებინათ ორი უფლისწული. ერთი იყო დავით რუსუდანის ძე, იგივე დავით მეექვსე ნარინი, რომელიც 1297 წლებში მოღვაწეობდა, და მეორე იყო დავით გიორგი ლაშას ძე, იგივე დავით მეშვიდე ულუ, რომელიც ასევე 1257-1260 წლებში მოღვაწეობდა. ანუ რუსუდანის ძე და ლაშა გიორგი ლაშას ძე. ამით შემოიტანეს ორ მეფობა ფაქტობრივად საქართველოში, რათა მონარქებს შორის მუდმივი განხეთქილება ყოფილიყო და ადვილად ეკონტროლებინათ ზოგადად ისინი. და ასევე დინასტიურ კონფლიქტს აუცილებლად გააღრმავებდა ის ფაქტიც, რომ მონღოლები არასხვავდნენ კანონიერ და უკანონო ძეებს, რის გამოც ტახტის მეტი პრეტენდენტის გაჩენის შესაძლებლობა ჩნდებოდა, და მონღოლები როგორც დიდ ფეოდალებს, ისე წვრილი არისტოკრატიის წინსვლას უწყობდნენ ხელს, რათა ამბიციური და დაწინაურების მოსულნე ფენა მუდმივად სარგებლის მოლოდინში ყოლოდათ და ხშირად იმპერიის ინტერესებისთვის გამოეყენებინათ. სამეფო კარის შიგნით ეს ფენა ხშირად მათი ყურები და თვალები იყვნენ, შეიძლება ასე ითქვას, ხო? მონღოლებმა ხელი შეუწყეს ასევე საქართველოს სამეფოში სამხრეთული, ანუ მსხვილი პოლიტიკური ერთეულის სამცხე საათაბაგოს მართველების გაძლიერებას და მის ხასინჯუთ ქცევას, რაც უშუალოდ იმპერიისთვის დაქვემდებარებას გულისხმობდა. და საქართველოში მონღოლთა ბატონობა ფაქტობრივად შესუსტდა მე-14 საუკუნის 30-იანი წლებიდან ილხანთა იმპერიაში შინაომებისა და მონღოლური სახელმწიფოს დასუსტების შემდეგ, და გიორგი მეხუთე ბრწყინვალეს დროს საქართველო ფაქტობრივად გაერთიანდა და გამოვიდა ილხანატის ვასალობიდან, მაგრამ ილხანთა დაცემამდე მათი გავლენა კლავინდებურად ვრცელდებოდა კავკასიაზე და ცალკეულ შემთხვევებში ქვეყანას ხარკის მიცემა მაინც უხდებოდა. მაგალითად 1359-40 წლებში ილხანებმა დალაშქრეს საქართველო და მეფე დავით მეცხრისთვის მათთვის 400,000 დინარის გადახდა მოუხდა, დავით მეცხრეს მოუხდა მონღოლებისთვის, და ამ დროისთვის ილხანთა ტერიტორიაზე უკვე რამდენიმე ცალკეული სახელმწიფო არსებობდა, და თვითონ ჰულაგუს დინასტიის ილხანები კი ჩობანოიანთა, ანუ ჩობანიანები განაგებდნენ აზერბაიჯანის არანს, მცირე აზიის, მესოპოტამიის, დასავლეთური, ცენტრალური ირანის ნაწილებს, და ფაქტობრივად ჩობანიანები იყვნენ მარიონეტები ჰულაგუ ყაენისთვის აზერბაიჯანში. და ილხანთა დინასტია 1357 წელს დასრულდა როგორც ასეთი, და საქართველოც მათი ბატონობისაგან საბოლოოდ გათავისუფლდა. და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ დიდი გავლენა ოქროს ურდოს საქართველოზე არ ქონია, აქ იგულისხმება მხოლოდ ილხანთა სახელმწიფო. დასკვნის სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მონღოლთა პოლიტიკა ამოწურე თემა, და ეხლა დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ, რომ მონღოლთა პოლიტიკა ზოგადად იმპერიის სხვადასხვა მხარეში განსხვავებული იყო ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობის, თუნდაც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური მდგომარეობის, ან თუნდაც ადგილობრივი კულტურის, რელიგიის გათვალისწინებით. და ჩინეთი და ირანი მონღოლთა ორი მნიშვნელოვანი სახელმწიფო, რაც განვიხილეთ, აქ იყო როგორც გითხარით იაუნისა და ილხანატის ცენტრები, და ფაქტობრივად მონღოლებმა შეითვისეს, მიიღეს მათი წესჩვეულებები, რელიგია, ენა, კულტურა. ილხანატი ჩამოყალიბდა ირანულ იაუნიკი ფაქტობრივად ჩინურ დინასტიად, და არსებობდა გარკვეული წესები, რომლებიც მთელ იმპერიაზე თანაბრად ვრცელდებოდა.
უნდა აღინიშნოს, რომ მოღოლთა იმპერიის ფარგლებში მოქცეულ საქართველოსა და რუსულ სამთავროებს უფრო მეტი საერთო ჰქონდათ, ვინაიდან ორივეგან კლავინდებულად ადგილობრივი მმართველობა მოქმედებდა. და ასევე დიდი ხნის მანძილზე უხდებოდა იმპერიას, როგორ გითხრათ, იმპერიული პოლიტიკის გატარება, მათი მოსახლეობისთვის ანგარიშის გაწევა, მორჩილება და მრავალი სახის გადასახადის გადახდა და ფაქტობრივად რუსული სამთავროებისა და საქართველოს სამეფოს მიმოხილვას აღნიშნეთ ჩვენ, რომ გადასახადთან მთელი რიგი, რომელიც ორივე მხარეში მოქმედებდა, იყო ფაქტობრივად ერთნაირი. ასევე მონღოლთაგან შინაარეულობის წახალისებების ცდელობები, იმპერიისთვის სამხედრო დახმარების გაწევის ვალდებულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრს აღარ ჩამოთვლი, მონღოლთა ბატონებმა ფაქტობრივად მნიშვნელოვანი კვალი დაამჩნია იმპერიაში შემავალ ყველა ქვეყანას, გარკვეულწილად დადებითი, თუმცა უმეტესი მაინც იყო უარყოფითი. აი, უნდა ითქვას ისიც, რომ ადმინისტრაციის, თუნდაც ვაჭრობის, სამოხელეო აპარატის, საფოსტო და საგზაო სისტემის განვითარების გარდა, მონღოლებმა დიდი გავლენა მოახდინეს სამხედრო საქმეზეც. მაგალითად, საქართველოში მხედართა შეიარაღებაში გამოჩნდა მშვილდი, ასევე სამკერდე ფირფიტები, ეგრეთ წოდებული პოლოტიკები, ასევე შემოვიდა ფარიკაობის სწრაფი მანერა და ცხენზე ჯდომის აზიური წესი და ისტორიკოსები მრავალი აღნიშნავენ, რომ საერთო ჯამში ეს იყო შუა საუკუნეებში ქართული სამხედრო საქმის მიერ განცდილი ყველაზე რადიკალური ცვლილება, როდესაც მომთაბართა გავლენის ტრანსფორმირდა და მრავალ აზიური ნიშანი შეიძინა ქართულმა სამხედროებამ. და მსგავსი ინოვაციები ფაქტობრივად შეითავსეს ირანელებმაც, რუსებმაც, ევროპელებმაც გარკვეულწილად. ტრანსფორმინდა აბჯარ საჭურველის თვითონ სახეობები, ბრძოლის წესები, ტაქტიკები, სტრატეგიები და აღსანიშნავია ის, თუ რა პოლიტიკური სიტუაცია შეიქმნა დიდი სახანოს დაცემის შემდეგ იმპერიის ყოფილ ტერიტორიებზე, რაც პოლიტიკურ ცვლილებებს მოუტანა და მათ მონღოლების მათზე სუმცირე საუკუნით გაბატონებამ. ანუ ხო, მე მგონი საუკუნე თუ მეტი არა, ხო? და ფაქტობრივად რუსეთის შემთხვევაში ეს სახელმწიფო გაერთიანებული და ძლიერი გამოვიდა თათართა უღლიდან, რუსეთს გულისხმობ, ანუ მონღოლთა ბატონობიდან. მაგრამ ამავე დროს მონღოლური ბატონობის გამო რუსეთი მოწყდა ევროპას და ვერ შედლო რენესანსის და რეფორმაციის ნაყოფით ესაზრდოა, რაც შეიძლება ითქვას ასევე საქართველოზე. და მონღოლური ბატონობის გადაგდების შემდეგ ჩინეთმაც დაიბრუნა პოლიტიკური ერთიანობა, დაიწყეს ადგილობრივი კულტურის და ენის განსაკუთრებული განვითარება და ამავე დროს ყოველგვარი მონღოლურის და უცხოურის უკუგდება და მონღოლურმა პერიოდებმა ზოგადად ძალიან ბევრი დადებითი რამ დაუტოვა ზოგადად ჩინეთს, განსაკუთრებით სახელმწიფო მართვის, ადმინისტრირების და პოლიტიკური მოწყობის თვალსაზრისით. და საქართველოში მონღოლთა ბატონობამ ხელი შეუწყო ერთ ცუდ რაღაცას, ეს იყო დეცენტრალიზაცია, რასაც დროებით მყიფე კავშირით აჩერებდნენ მეფეები, ხან ერთი მეფე, ხან მეორე, და ამას უკვე დაემატა თემურლენგის მე-14 საუკუნის ბოლო და მე-15 საუკუნის დასაწყისში. შემდეგ კი უზუნ ჰასანის ლაშქრობები, ეს იყო მე-15 საუკუნის 60-70-იან წლები, რის შედეგადაც ვეღარ შეძლეს შენარჩუნება და საქართველო მე-15 საუკუნეში ცალკეულ პოლიტიკურ ერთეულებად დაიშალა. ეს ერთეულები იყო დასავლეთ საქართველოს იმერეთის სამეფო, რომელიც ჯერ კიდევ დავით მეექვსე ნარინის დროს დაარსდა და გიორგი მეხუთე ბრწყინვალეს დროიდან და დროებით კვლავ ერთიან საქართველოს დაუბრუნდა. გიორგი მეხუთე ბრწყინვალე იყო 1299-1302 წლებში და მეორე უკვე 1318 წელს კიდევ მეორე თარიღში ეს მეფე და 1346 წელს 46 წლამდე იმეფა. და ასევე სამცხე საათაბაგო მონღოლთა დროში დიდი ხანისადმი პირდაპირ მორჩილებაში იყო ეს ნაწილი პოლიტიკური ერთეული და ამას მოხვა კახეთის გამოყოფაც და უფრო გვიან თუ წავალ ცალკეული მთავრების სეპარატიზმი გაღრმავდა, რაც ცხადია საქართველოსთვის ცუდი იყო. აი ასე ფაქტობრივად მოხდა მონღოლთა იმპერიის დაშლა და ამას მოხვა ცხადია იმპერიულ სახელმწიფოებში, საკუთრივ სხვადასხვა იმპერიულ სახელმწიფოებში, საქართველოში მათ შორის და რუსეთში მონღოლური იმპერიის გასვლანელნელა. და ხო, სულ ეს იყო, რაც უნდა დასკვნის სახით გვეთქვა.
ახლა მე გეტყვით მნიშვნელოვან წლებს. ჩინგისყაენის მართლობის წლები იყო 1160, 1227, პეკინის აღება მონღოლების მიერ 1215, 1256 წელს მოხდა ალამუთის ციხესიმაგრის აღება და ასასინთა სახელმწიფოს განადგურება, 1258 წელს მოხდა ბაღდადის აღება და აბასიანთა სახალიფოს აღსასრული და 1260 წელს იყო ყველაზე მწვავე ბრძოლა მონღოლებისთვის, აიუნ ჯალუთის ბრძოლა, რომელიც ფაქტობრივად პირველი გამარჯვება იყო მონღოლთა მართლობაში, როცა მონღოლებმა ფაქტობრივად შეძლეს და დაამარცხეს ეგვიპტელი მამლუქები, ხო? და რა შედეგი მოხვა საქართველოში მონღოლთა ლაშქრობას? მონღოლთა ბატონობის შედეგად საქართველოში მეურნეობა მოიშალა, ქალაქები და სოფლები დაიცალა და გავერანდა, მოსახლეობა ფაქტობრივად ბრძოლებში გაწყდა, გაიქცა, გვაჭრობა აღმიცემა ჩაკვდა, სახელოსნო წარმოება დაეცა, ქვეყანა დაცემა დაქვეითების გზას დაადგა, დაიშალა პოლიტიკურ ერთეულებად და ფაქტობრივად 1328 წელს კი მოხდა ფაქტობრივად გათავისუფლება მონღოლთა ურდოსაგან, მაგრამ ეს მონღოლური ბატონობა საქართველოსთვის უმძიმესი ამოჩნდა და ამას თუ დავუმატებთ თემურ ლენგსაც საერთოდ გადავგვარდით, შეიძლება ითქვას. წყაროებში აღწერილია, რომ დაახლოებით 1,100,000-მდე ჩამოვიდა საქართველოს მოსახლეობა, მხოლოდ აქ იგულისხმება შერეული ნაწილი, არაეთნიკური და ეთნიკური ნაწილი, და შეიძლება ითქვას მონღოლთა ბატონობამ სრული კატასტროფული შედეგი დაამყარა საქართველოში და რასაც ძალიან მცირე დადებითი ახლდა თან. Ну, დღევანდელი სასაუბრო თემა გაგვეწელა, ერთ საათიანი იყო ფაქტობრივად, მაგრამ უნდა ითქვას, რომ მონღოლთა იმპერია არის ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი პოლიტიკური ერთეული მე-13 საუკუნიდან, ვიდრე მე-15 საუკუნემდე და ეს ორ საუკუნოვანი ბატონობა არის ერთ-ერთი მწვავე მსოფლიო ისტორიაში, რამაც პოლიტიკური რუკა ორი საუკუნით შეცვალა. ძალიან დიდი მადლობა, ვინც მისმენდით თავდაუზოგავად და ჩემი სიტყვების რახარუხს ასე თუ ისე იაზრებდით. და შემდგომი სასაუბრო თემა უკვე გვექნება ხვალ და ამით ამოწურავთ ამ კვირის იმპერიების ხანას. არაბები, მათ შორის თურქ-სელჩუკები განვიხილეთ. განვიხილეთ უკვე მონღოლები და ჩვენ უკვე დაგვჭა ხვალ ოსმალთა სახელმწიფო იმპერია, როგორ დაიწყო, როგორ განვითარდა, საკმაოდ დეტალურად განვიხილავთ და ზუსტად 11-ის ნახევარზე კიდევ შემოგიერთდებით უკვე ის იმპერიების ხანით ოსმალთა სახელმწიფოში 1209 წლიდან, ვიდრე დღევანდლამდე, ხო? გამომდინარე კიდევ რომ არ განადგურებულა და მის ადგილზე კიდევ არსებობს ათეთი სახელმწიფო. კითხები თუ რაიმე გაგიჩნდათ, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ ან ლაივის დასრულების შემდეგ ან ლაივში თუნდაც. და ხო, სხვა მეტი არაფერი. ახლა რამოდენიმე წამით დაგელოდებით, თუ კითხები გაქვთ და თუ არა, დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მეგობრებო, ვინც მომისმინეთ და მაშასადამე ხვალ შევხვდებით ზუსტად 11-ის ნახევარზე ოსმალური იმპერიის განხილვით. დროებით.